რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი გერმანიაში განაგრძობს ვიზიტს. მინისტრმა შეხვედრები გამართა დოიჩე ბანკის, ბოსტონ კონსალტინგ გრუპის, ING გრუპის, გლობალ სოლარისა და KSP-ს წარმომადგენლებთან. ქართულ დელეგაციას შეხვედრა ჰქონდა ქალაქ მანჰაიმის მერთანაც, რომელთანაც დიდი ქალაქების ინფრასტრუქტურის გზებისა და ხიდების რეაბილიტაციის საკითხები და ამ მხრივ არსებული გერმანული გამოცდილება განიხილეს. მოხარული ვარ ვუმასპინძლო ქართულ დელეგაციას კომპანიის ოფისში. გვიხარია, რომ გავმართეთ დისკუსია მინისტრთან. ასეთი შეხვედრები ხელშეუწყობს საქართველოსთან სამომავლო თანამშრომლობის გაღრმავებას. საქართველო ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანაა ჩვენთვის. ჩვენ უკვე ვიმყოფებოდით იქ და ძალიან პოზიტიურად ვაფასებთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ურთიერთობები მომავალში უფრო მეტად გაღრმავდება. მიხარია, რომ მინისტრი თავად მობრძანდა ჩვენთან. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შორის გაფორმებული მემორანდუმი და საქართველოს მთავრობის ნება საგზაო სფეროში ევროპული სტანდარტის დანერგვის შესახებ მხარდაჭერის შემთხვევაში წარმატებას მოიტანს. ძალიან მიხარია, რომ სურვილი გამოთქვით ჩვენთან თანამშრომლობის და იმედი მაქვს, საქართველო მიიღებს იმასაც, ჩვენ შორის გაფორმებული მემორანდუმი ითვალისწინებს. შევხვდით ფრანკფურტში ერთ-ერთ ყველაზე დიდ არქიტექტურულ კომპანიას, რომელსაც აქვს ასევე სურვილი და საზრდოობა განავითაროს თავის ბიზნესი და გახსნა საქართველოში წარმომადგენლობა. ძალიან საინტერესო კომპანია და ძალიან დიდი და გამოცდილი კომპანია. გარდა ამისა, დარმშტატის უნივერსიტეტთან გავაფორმეთ თანამშრომლობის მემორანდუმი, რომლის ფარგლებში ინფრასტრუქტურული სტანდარტების ჰარმონიზაციის საკითხებში დაგვეხმარება გერმანული მხარე.